როგორც ხედავთ, გვაქვს ისევ ჭოჭონაკებიანი სისტემა, ოდნა უფრო გართულებული და გარდა ამისა, რომ ასე გართულეს ოდნა უფრო, კიდევ დაგვიმატეს ის ინფორმაცია, რომ გვაქვს μ კინეტიკური, ანუ μ თუ გახსოვთ არის ხახუნის კოეფიციენტი, ამ შემთხვევაში გვაქვს კინეტიკური ხახუნის კოეფიციენტი და გვეუბნებიან, რომ ეს უდრის 0.1-ს. და ეს ხახუნი, ნუ ცხადია, იქნება ამ 12 კილოგრამიან მასასთან და ნუ მასასთან მაგიდას შორის, იმიტომ რომ ესენი ჰაერშია გამოკიდებული. ესე იგი, ესეც ვიცით, რომ გვაქვს. Да მოდი ახლა ნახოთ, როგორ შეიძლება გადაიწეროს ეს ამოცანა. Ну, ამოცანაში იგულისხმება, რომ კითხვა აჩქარება რას უდრისო, სხეულების აჩქარება. ვიცით, რომ ამათი აჩქარება თანაბარი იქნება, თუმცა სხვადასხვაგვარად ერთი საინტერესო რაღაცაც მარჯვნივ და მარცხნივ სხვადასხვა დაჭიმულობა გვექნება, ანუ მარჯვნივ რაღაც TR იქნება და მარცხნივ TL, ანუ განსხვავებული დაჭიმულობები გვექნება, მაგრამ ამათ არ გამოვიყენებთ, ამიტომ ახლა შეგვიძლია ყურადღება არ მიაქციოთ. ესე იგი, გვაქვს სისტემა, სადაც თანაბრად არის დაჭიმული ყველა თოკი თუ ძაფი. და უბრალოდ გვაინტერესებს აჩქარება როგორი არის მთელი ამ სისტემის. ისევ შეგახსენებთ რომ შეგვიძლია და ჯობს ესე გავაკეთოთ რთულ გზას და ბევრ წერას და სამ განტოლებას და პოტენციურად ბევრ შეცდომას, ჯობს ეს მთელი სისტემა აღვიქვათ ერთ სხეულად, დავაკვირდეთ რა უბიძგებს ამ სხეულს მოძრაობისკენ, რა უბიძგებს მას პირიქით, რა აფერხებს უფრო სწორად და დავწეროთ ესე ამისი განტოლება. მოდი დავიწყოთ, ესე იგი, A სისტემის A ტოლია. გარე ძალები გაყოფილი საერთო მასაზე. საერთო მასა იყოს MDD. ახლა ვნახოთ. გრძელი წილადის ხაზი გავაკეთოთ. ძალიან გამიხარდა, რომ ერთ დაში გამომივიდა. საერთო მასა რა იქნება? 5 + 12 და + 3 არის 20. ესე იგი, 20 იყოს და იქნება კიდეც საერთო მასა, ანუ 20 კილოგრამი. ახლა მოდი შევხედოთ, როგორი ძალები დაждდება ზემოთ. პირველ რიგში, საიწავა ეს. Ну, сходя цаво марджни, потому что марджни упро мети არის маса ვიდრე марцхნი, აქ ხახუნი ისევ არის, მაგრამ, ну, იმდენი არ არის, რომ შეწყვიტოს ბოლომდე მოძრაობა წესით. ამიტომ თუ ამოძრავდა, მოდი ესე ვიტყვი, თუ ამოძრავდა ეს სისტემა цаво марджни, потому что марджни მეტი маса. ესე იგი, марჯვენა მასას რა ძალაც ეკაჩება, ეგ იქნება მოძრაობის მიმართულებისკენ მიმართული ძალა. ამ მასას ეკაჩება ასე არა. ამ მასას ეკაჩება ქვემოთ mg რომელიც უდრის 5.9, ანუ 59 ნიუტონს. პარემ დავწერე 59 ნიუტონი. მაგრამ ამ მოძრაობას აქვს შემაფერხებელი ძალაც, ანუ მეორე მხარეს ამ 3 კილოგრამიანს ეკაჩება ცალკე ძალა mg, რომელიც უდრის 29.4 ნიუტონს. იმიტომ რომ ეს თუ არის მოძრაობის მიმართულება, ხო? ეს თუ არის მოძრაობის მიმართულება, ეს არის საპირისპირო მიმართულება ამ მოძრაობის, აი ქვემოთ აქეთა მიმართულება. ამიტომ გამოგვდის, რომ mg იქნება 29.4 და ეს იქნება საპირისპიროდ მიმართული. ესე იგი, მოდი დავწეროთ ეს ორი ძალა, პარემ რაც ვიცით. ეს არის 59. ოკეი, 59 უბრალოდ, ესე იგი, აქ გვექნება 59 ნიუტონი. ამას გამოაკლდება ეს, ანუ მინუს 29.4 ნიუტონი. 4 ნიუტონი. და დაგვრჩა კიდე ერთი რაღაც. ვიცით, რომ ხახუნი არსებობს. რადგან ვამბობთ, რომ აქეთ იქნება მიმართულება მოძრაობის, ანუ აი ასე იქნება, ოს ესე ხახუნის ძალა იქნება მიმართული აქეთ ამ ხარეს, იმიტომ რომ მოძრაობა არის მეორე მხარეს და რისი ტოლი იქნება. მოდი გავიხსენოთ ამ სხეულზე ზოგადად რა ძალები მოქმედებს. ამ სხეულზე მოქმედებს, ნუ, აქედანაც და აქედანაც დაჭიმულობის ძალები, მაგრამ მაგას ახლა არ ვაქცევთ ყურადღებას, იმიტომ არ ვაქცევთ ყურადღებას, რომ შიგა ძალები გამოვა ესენი, შიგა ძალები, ესენი არ გჭირდება, იმიტომ რომ ერთ სხეულად აღვიქვამთ ამ მთელ სისტემას და მარტო გარე ძალებს უყურებთ. კერძოდ ამ სხეულზე მოქმედებს ორი ძალა. ერთი არის mg, მეორე არის რეაქციის ძალა, რომელიც დაბალანსებული არის მაგიდით. მაგიდითაა დაბალანსებული, რომ არ ჩაინგრეს ეს მაგიდა, ხო? ანუ არ წავიდეს ეს ქვემოთ. და ხახუნის ძალა, f ხახუნის, აი ეგ დავწერ, f ხახუნის, გამოიცვლება როგორ? კოეფიციენტი ხახუნის გამრავლებული რეაქციის ძალაზე. ამიტომ მიუხედავად იმისა, რომ ამ მოძრაობებს არ აქვთ, ამ ძალებს არ აქვთ გავლენა მოძრაობაზე პირდაპირ, ერთ-ერთი მათგანი განსაზღვრავს, ნუ რეალურად ვარ ვე, მაგრამ მაინც უფრო f რეაქციის, იმიტომ რომ დახრილზე დაპირების შემთხვევაში mg უკვე აღარ არის ის, ვინც განსაზღვრავს. ამიტომ მოდი არ ჩავაღრმავდები, f რეაქციის ძალა მოკლედ განსაზღვრავს ხახუნის ძალას როგორ. ის მრავლდება ხახუნის კოეფიციენტზე და გადაიქცევა ჰორიზონტალურ ძალად. ესე იგი f რეაქციის ძალა, f r. ეს ნახოთ რისი ტოლია. ეს არის 0.1 გამრავლებული FR-ზე. FR-ი რა არის? 12 გამრავლებული 9.8-ზე იქნება. 12 გამრავლებული 9.8-ზე იქნება
MJ და შესაბამისად FL-იც იქნება ზუსტად იგივე რაც MJ. მოდი ვნახოთ, ესე იგი 12 გამრავლებული 9.8-ზე, რისი ტოლია. Roger 2 არის 16. Roger 1 არის 8, იქაც 1.9, ეს არის 18, 10, ასე 6, 17, 1 და მძიმე აქ. ესე იგი 117.6 მეათედი. კარგი, ანუ 0.1 მრავლდება ამაზე, რაც კიდე ერთით გადმოწევს აქ მძიმეს, ანუ 117.6 მეათედი და საბოლოოდ გამოგვდის რომ ეს ძალა თურმე უდრის 11.76 ნიუტონს. ცხადია ნაკლები უნდა იყოს ვიდრე ეს ძალა, იმიტომ რომ სხვანაირად შეაფერხებდა საერთოდ მოძრაობას, ხო? ესე იგი ესეც იქნება უარყოფითად შესული აქ 11.76 ნიუტონი. და ახლა უკვე შეგვიძლია გამოთვალოთ ეს ყველაფერი და გავყოთ ბარემ ამ კილოგრამზე და ეს უკვე დათვლილი მაქვს, ამიტომ პირდაპირ დავწერ პასუხს. პასუხი იქნება 0.392 მეტრი წამ კვადრატთან. მეტრი წამ კვადრატთან. ესე იგი, მთელი სისტემის აჩქარება არის ეს. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ თითოეული მათგანიც ამ სიდიდის აჩქარებით ჩქარდება, მათი ნიშნები იქნება სხვადასხვა. ანუ 5 კილოგრამი კი 5 კილოგრამის მასა ამ აჩქარებას განიცდის, მაგრამ მინუს მაგ აჩქარებას განიცდის რეალურად. ანუ სიდიდეა, მაგრამ ქვემოთ რადგანაა მიმართული, ნიშანი იქნება უარყოფითი. და ამ დროს ეს სიმძიმე და ეს სიმძიმე ერთი ზემოთაა და ერთი მარჯვნივ მიმართული, ამიტომ მათთვის ეს აჩქარება იქნება დადებითი ნიშნის მქონე.